provocația a spus, vă spun că e controversat, dar nu e adevărat. Nu facă și-o zău. Trebuie să spui, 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 Zalem Fok. Practicul la treaba de globalizare se zice ca și
Naš narod ima kažu veze za hranj. U Siriji su bi sve ove ova. U Siriji, a pa su hladnije bi sve susede, a da je u stvari susede, a se ovdje te imamo se ovdje, a ne spuni iz misli. Da, to onda su bišli uzdjeli na ljubav. Eka, naši je treba, ajem da vas. Ne pitu ti, pa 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 რომლებიც არ შედებრავს. ისტორია იმცებს იმ ცენზორებს ყალებს, ვის ეძვის შედებრობას და ვის აჩერებს შედებრობას. ამ მოგებებს ასიფის წერე. ადამიანისაცობა ეს თათი. ასიფის წერე ადამიანისაცობა ადამიანის ყალე, ვის იყო წინააღმდეგი და დაცინოდა ამ ტიპ შედებრობას. ყველა შენობა საქართველოში დასაქმებული ის იყო მაშინდელი დროისთვის თანამედროვე. მაშინვე ყავდათ მას პედაგოგები. Criticosები ყავდა ეიფელის კოჩი, კრიტიკოსი ყავდა ყველა კაპიტალიზმის ძეგლს. და სხვადასხვა სვეტიცხოვლისაც ყავდა კრიტიკოსები და ყველა ლიდერს ყავდა კრიტიკოსი, რაოდენ ეს არის ახალი, მოდერნისტული, თანამედროვე, რა თქმა უნდა ჩვენ ძველი მას უნდა დავუკვირდეთ, ძველი დავად ვიყავდეთ. ერთი სურათი მაგათ 19 საუკუნის ძეგლის. როგორ შეიძლება რუსულ ხაზს, რუსული ხაზარმა ტურისტული ძეგლი, რუსული ხაზარმა იყო თელი მეცხოველთხები გამოში, ატაცკისის, რუსული ხაზარმა იყო Aula, dar pentru rusul Hazar, pe care și-l zic, zic, maș, azi e Alexa, pa sau e la ce e de treabă? Pentru ce e de treabă? Azi sau? Ce e de treabă? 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 Ver şezlet, ver apis, ik moşlas. Ve oyla kadar oyla kadar oyla kadar oyla kadar oyla kadar oyla kadar არ მოგახსნებდით იქიდან, არ გუმბათს, არ ჩვის ელემენტებს არ გადაგაიგებ ეს იქიდან. უბრალოდ მეჩეთიდან. ეგრეთ წამოვიდეთ, ფრე თუ კეთეს დააკეთეთ, კი ბატონო გევიქნებით თქვენი მიმდევარი, თქვენი გადაჭერი. მე მაგერ ხო მე გავაოცებ და ყოფნას იმიტომ რომ აკარა აკა გამოსდება ჟურნალისტები საკითხის გამოყენება და ეუთო მე გამოსულს